PMG. გურჯარის მუნიციპალიტეტის კოლონდელი საავზრდელო დაწესებულებების თანამშრომლების სახელფასო ფონდი იცვლება. სპექტთან საუბარში გაერთიანების დირექტორი ლელა თეოდორაშვილი ამბობს, რომ ბიუჯეტი 250 000 ლარით გაიზარდა, რაც იმას ნიშნავს, რომ ინფრასტრუქტურის გაახლებასა და შევსებასთან ერთად საკადრო შემადგენლობაც შეიცვლება და გაიზარდება. რაც შეეხება უკვე დასაქმებულთა ხელფასებს, თეოდორაშვილის განმარტებით ხელფასის მატება შემდეგი პრინციპით არის დაგეგმილი: 18-20% მოემატება ტექნიკურ პერსონალს, 30% მენეჯერს და აღმზრდელს. მაგალითად, თუ აღმზრდელის თანაშემწის ხელზე ასახები ხელფასი 180 ლარი იყო, ის სულ მცირე 250 ლარი უნდა გახდეს. აღმზრდელების ანაზღაურება კი 300 ლარის ნაცვლად 360 ლარამდე უნდა გაიზარდოს. მისივე თქმით, ამ ყველაფრისათვის რა თქმა უნდა საკმარისი თანხები არ არის, თუმცა კიდევ იქნება დამატებითი თანხებიდან. ყველაფერი გაკეთდება მერიასთან ერთად, რომ 1 თებერვლიდან თანამშრომლებმა უკვე მომატებული ხელფასები აიღონ.